სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამმართველოს ახალი უფროსი ჰყავს, რომელიც თანამდებობაზე კონკურსის წესით დაინიშნა. Რატომ გახდა საჭირო კონკურსის გამოცხადება? Муниципалитетის სამსახურის ლიკვიდაცია მოხდა და შექმნა ახალი სამსახური. Რატომ გადაწყვიტა არასამთავრობო სექტორიდან საჯარო სამსახურში გადასვლა ნანა ზუბაშვილმა? Რაღაცა გამოცდილება გროვდება, როცა შეგიძლია შენი გამოცდილება და პრაქტიკული უნარჩვევები უკვე გადაიტანო უფრო მასშტაბურ პროექტებზე. Რა პროექტებს ახორციელებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველო და როგორია ახალი უფროსის სამომავლო გეგმები? Ukuret orshabats 12 saatze, samkhvetis karipches gadatsemashi meurne.